მოჭუპოთ ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 9, ამ ვიდეო გაკვეთილში ახსენებთ მათემატიკურ ოპერატორებს. პირველ რიგში შევქნათ ცვლადები. შევქნათ მესამეც. და ღირებულება აღარ მიუთითოთ. მაგალითად შეგვიძლია C-ს ღირებულება მიუთითოთ შემდეგნაირად: C უდრის 100 პლუს B, ანუ 20. ან 100 მინუს B, რაც იქნება მინუს 10. შემდეგ შეგვიძლია გამოვიტანოთ ეს ეკრანზე. C გამოვიტანოთ. მინუს 10. მინუსის და პლუსის გარდა გვაქვს გამრავლება და გაყოფა. გავამრავლოთ. ა გავამრავლოთ b-ზე, უდრის c-ს 75 და ასევე გაყოფა. ჯობია პირიქით იყოს. ა გავყოთ b-ზე, 15 გავყოთ 5-ზე არის 3. ამ 4-ის გარდა მიმატება გამოკლება გამრავლება გაყოფის გარდა კიდევ გვაქვს პროცენტი. და რას ნიშნავს პროცენტი? პროცენტი არის ა გაყოფილი b-ზე და იმის ნაშთი. ეხლა არაფერს არ მოგცემს, რადგან ნაშთი არა გვაქვს, 0-ია ნაშთი. მაგრამ თუ დაუშვათ და 14-ს ყოფთ 5-ზე, ამ შემთხვევაში ნაშთს მოგცევს 4-ს. რადგან 2-ჯერ ეტევა 5 14-ში და გრჩება კიდევ 4. ნუ არასდროს არ გამიყენებია ეს, ძალიან შეიძლება იყენებენ თუ საერთოდ იყენებენ. და ამიტომ შეიძლება ეს დაიმახსოვროთ, რომ JavaScript-ში შეგვიძლია გამოვიყენოთ მიმატება, გამოკლება, გამრავლება და გაყოფა. ამის გარდა თუ გვინდა რომ მხოლოდ ერთი მივუმატოთ, აი აქ მაგალითად თავიდან ა უდრის 100 პლუს 1. და ეს რას გააკეთებს? 100 მიანიჭებს ახალ ღირებულებას, რომელიც არის 100 პლუს 1. ა არის უკვე 14 და კიდევ ერთი რომ მივუმატოთ გახდება 15. ეს არის 3. 15 რომ გავყოთ 5-ზე არის ისევ 3. ხოლო 15-ზე 5 მივუმატოთ არის 20. ამის ადვილი მეთოდიც არსებობს. თუ არ გვინდა ეს შევწეროთ და უბრალოდ ერთის მიმატება გვინდა, შეგვიძლია დავწეროთ ა პლუს პლუს, რაც 1-ს მიუმატებს ამ ცვლადს. ეს შეგვიძლია წავშალოთ ახლა და პასუხი იგივე იქნება. ისევ 20. და თუ გინდა რომ 1-ი გამოვაკლოთ, პლუს პლუს მაგრამ დავწერთ მინუს და მინუს, რომელიც 1-ს გამოაკლებს პირიქით. დაგვრჩება მხოლოდ 1-ი ოპერატორი, რომელიც არის ხარისხში აყვანა. ხარისხში რომ ვიყავთ, წერთ და პასუხი არის 40. b უდრის b გამრავლება, გამრავლება და 2, რომელიც ხარისხში აიყვანს. ხოლო კუბი თუ გვინდა გამოვიყვანოთ, უკვე 3-ია. სულ ეს არის დღევანდელ გაკვეთილში მათემატიკური ოპერატორები. თუ მოგეწონათ ვიდეო და დაგეხმაროთ, გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეოც და მომავალში ხვდებით.